2018 წლის 28 ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნებისათვის ბორჯომის ნომერ 36 საარჩევნო ოლქში შემავალი 30-ვე საუბნო საარჩევნო კომისია დაკომპლექტებულია. Ამ ეტაპზე მიმდინარეობს მზადება საუბნო საარჩევნო კომისიების პირველი სხდომების ჩასატარებლად, რომლის გამართვის ბოლო ვადა 28 სექტემბერია. Წელს საუბნო საარჩევნო კომისიის შემადგენლობაში ცვლილებაა. 13 წევრის ნაცვლად კომისია 12 წევრით განისაზღვრა. Საუკეთესო საარჩევნო კომისიამ კონკურსის წესით უკვე შეარჩია 6-6 კომისიის წევრი, ასევე უფლებამოსილმა სუბიექტებმაც დანიშნეს დაუსრულებელი კომისიის წევრები. რაც შეეხება არჩეული დაკომპლექტებული საუბნო საარჩევნო კომისიების უფლებამოსილებას, პირველი შეკრების დღიდან დაიწყება მათი უფლებამოსილების ათვლა. რაც შეეხება პირველი სხდომების მოწევას, მოიწოვა საუკეთესო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის განკარგულებით და ბოლო ვადა, როცა შეიძლება პირველი სხდომები გამართოს, არის 28 სექტემბერი. Ამ ეტაპისთვის საუკეთესო საარჩევნო კომისია ამზადებს შესაბამის საჭირო მასალებს იმისათვის, რომ მზად შეხვდეთ პირველი სხდომების გამართვას. პირველივე შეკრების დღიდანვე ყველა საუბნო საარჩევნო კომისიაში გამოიკრება ამორჩეულთა ერთიანი სიები, სადაც ნებისმიერ დაინტერესებულ ამორჩეულს და უფლებამოსილ პირს ექნება შესაძლებლობა მივიდეს, გადაამოწმოს სიებში არსებული მონაცემები და უზუსტობის შემთხვევაში მიმართოს საუბნო საარჩევნო კომისიებს განცხადებით.